მოვიდა შამიო უკვე, როდესაცო ღმერთსო თაყვანი უნდა ვცეთო სულითა და ჭეშმარიტებით. და ადგილი მდებარეობა, ტოპოსი ასე თქვათ. უკვე აღარ არის მნიშვნელოვანი, ეს სად იქნება. თავარი არის რომ ღმერთი შემოდის სამყაროში, ასე თქვათ, მიწიერ სამყაროში იესო ქრისტეს სახით, ადამიანური სახით და შენ უკვე საშუალება გეძლება რომ ემსახურო ღმერთს ჭეშმარიტი მოძღვრებით და სულიერი ცხოვრებით. და შემდგომ ამატებს იესო ქრისტე. ღმერთი არის სულიო და ჭეშმარიტი თაყვანისცემლებიო, სულითა და ჭეშმარიტებით უნდა სცემდნენ თაყვანს. ანუ პირდაპირ გეუბნება რომ ღმერთი არ არის რომელიმე კონკრეტულ ადგილას ყოფი არსება, რომ იქ უნდა მიხვიდე მაინც და მაინც. ასე არ უნდა წარმოიდგინო, ხილული სახით არ უნდა წარმოიდგინო. და გარდა ამისა გეუბნება რომ ღმერთი არის სული და შენ სულით უნდა სცე თაყვანი, ანუ შინაგანად, შენი განწყობებით, შენი გრძნობებით, შენი ემოციებით უნდა სცე თაყვანი. შეიძლება ფიზიკურად აქ ხარ, მაგრამ სულიერად უნდა სცე თაყვანი. ფიზიკურად ყოფობა არ არის საკმარისი. აქ მოსვლა, აქ დგომა, აქ ზიარება, არაფერი არ არის საკმარისი, თუკი შენ სულიერად არ ხარ ჩართული ამ პროცესში.